Kartuli 20-ის მხარდამჭერ რეაქცია ბათუმის პარალელურად სალონიკშიც გამართა. მშვიდობიანი შეკრებით საბერძნეთში მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქებმა კოალიციის მხარდაჭერა გამოაცხადეს. ქართველმა ემიგრანტებმა დაჯარიმებებისა და დაყადაღებების კონკრეტული ფაქტებიც გააპროტესტეს და ხაზი გაუსვეს, რომ სურთ ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში სამშობლოში დაბრუნდნენ. ის რაც ხდება საქართველოში ჩვენ ვიცით ჩვენ ხედავთ ეს განუკითხავობა რო არის ამ თექსებიდან რო დაიწყო მე რაღაც რაღაცეების დაყადაღება რო მიდის ეს არის უსამართლობა არავით არის დემოკრატია და მოვითხოვთ ესე იგი ცოტა გონს მოეგოს მთავრობა და ის უნდა დაგულით ვართ ფეს გვერდით ვითხოვთ რომ ჩატარდეს რა თქმა უნდა დემოკრატიულად ეს არჩევნები მოვითხოვთ იმას რომ არ ვიყოთ ემიგრანტები რაც შეიძლება შეზღუდულები და ყველა თითოეულ ჩვენგანს გვინდა რომ მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა ეს არის მარტო ჩვენი ემიგრანტებისთვის არა სრულიად საქართველოსთვის და საქართველოს მომავლისთვის გადამწყვეტი დღე 2012 წლის 1 ოქტომბერი მე მინდა დაუბრუნდებოდეთ ისეთ საქართველოში სადაც როდესაც ვრეკავს არ გვეტყვიან რომ შენი ჭირიმე მაგ თემაზე ნუ ვილაპარაკებ ხალხ შეეძროს თავისუფალი სიტყვის გამოთქმა თავისი აზრის დაფიქსირება